საქართველოში კორონავირუსის 1476 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. საქართველოში ეგრეთ წოდებული ინდური შტამი ჯერჯერობით არ დაფიქსირებულა. ამის შესახებ დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის გადამდებ დაავადებათა დეპარტამენტის უფროსმა ხათუნა ზახაშვილმა განაცხადა. თბილისის ინფექციური საავადმყოფო სამედიცინო დირექტორმა მარინა ეზუგბაიამ ჟურნალისტების კითხვებს უპასუხა. მან ქვეყანაში არსებულ ეპიდვითარებაზე ისაუბრა და რეკომენდაციების აუცილებლობას გაუსვა ხაზი. მან ვაქცინაციის შესახებაც ისაუბრა და აღნიშნა, რომ მას შემდეგ, რაც პროცესში ცნობილი პირები ჩაერთნენ, მოსახლეობის აქტივობა მოიმატა. ეზუგბაიამ სამედიცინო პერსონალის მხრიდან ვაქცინაციის მიმართ დაბალი აქტივობის მიზეზიც განმარტა. ინდური, ისევე როგორც ბრაზილიური ან სამხრეთ აფრიკული შტამები ჯერ საქართველოში არ გამოჩენილა. ამის შესახებ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილემ პადა იმნაძემ განაცხადა. მისი თქმით, სამწუხარო ძალიან ბევრია პრაქტიკულად 80%-ამდე ქვეყანაში მოცირკულარე შტამებისა, არის ბრიტანული. კორონავირუსის 1476 ახალი შემთხვევიდან სამეგრელოს ემოსვანეთში 121 შემთხვევა გამოვლინდა. სამეგრელოს რეგიონში პაციენტები რუხის, სენაკის, აბაშის კლინიკებში, ფოთისა და ზუგდიდის ჰოსპიტალებში მკურნალობენ. ამ დროისთვის რუხის კლინიკაში 130 COVID პაციენტი იმყოფება, ფოთის კლინიკაში 40, აბაშის ევექსის COVID კლინიკაში 22, სენაკის ლასიკამეთში 53. 12 საათის მონაცემებით ფოთში COVID-19-ის 10 ახალი შემთხვევა გამოვლინდა.